გამარჯობა, ეს არის მესამე სეზონის ბოლო მეოთხედ ფინალის რეაქტი კამი versus მამა. ერთადერთი რაც მინდოდა მეთქვა, ეს არის რომ კამის კი არა და მამას შესარჩევი ძალიან მომეწონა და ძალიან დიდი იმედები მაქვს მოკლედ. პირველად უყურებ, არ მიყურებია ბეთლისთვის, მიუხედავად იმისა, რომ მე ვარ დღეს ვწერ ვიდეოს, მაქსიმალურად ავირიდე ყველა კომენტარი და ვიდეო თავს, ავირიდე თავს, ავარიდე თავი, whatever, წავიდე დავიწყეთ. პირველი რაუნდი MC ჩაგახალმარცხნივ. მას აუცილებლად ბოლომდე მამა იწყებს. ამ ბინადარი მამა. სულ ეს იყო თქვენი რები? მაიც. ვაუ. ეი, ვაუ. No name, მე ნუ პატივი მერგო, რო დაგიმსხვრიო ეგეგო, გამიშ არ გაგვიჭედო, ხარ უფრო მარტივი გეიმ, მაგ იმდენი პასი ამ ხმაში გოგომ თვალი დახუჭა მენდო, მე შემიძლია შეშიშავდო, რაც ჩემი ყველა პანჩლაინ, ამ ბინას, გავდივარ სეიმ რუტინას, შენ ცხვირი გილიოტინას, ნახვი ებეთლავე იმას, ვინც ფიდიდივით გაგშიმავს, მე ბეთლი მარტივად მიმაქვს, მოეფერე შენ ჯიმას, ნახვი კამი აიტა, შენ თბილისელია, ჰა, მე რა თბილისელი განგსტა. ვინმე მკამი კააბრაზა, ამანა ბოი მადაცალა. პა გადაგვატარე რა და მამამ სეზონი დაიადა, ვარგიშგა ხელი მუდამსა და ამაზე მეტი ხოდისა და არ დაგუ შენი პანდა, შენ თვალებში ბევრი რამე ჩანდა, ვიცოდი შენში რაღაც ხარდა. ეგ ერთადერთი ბეთლი ალბათ ფიქრობ მოიგე, მაგრამ ფაქტის სახეზეა უბრალოდ ტოტომ წააგო. ხარ ჩემთვის იუდა დაბადებული ბეთლემში, შენ ვერ ხარ თესლი ბეთლემს, უბრალოდ შენშია დიმა და არა დემონი, და მისცა დუზი შენ არმაგედონი, დაგედე კარები ურჩევით მარტონი, მიკროფონს გამუკეთე იქ განდონი და წავიდა ჰეროკრატია, ყველაზე დიდი ცხვირი გაბია, ხარ უბრისნებს იხლაბია, ეზოსა და წავიძაღლია, მარტივად ხუჭა შეგიცვალე კურს, ბეთლი კი არა მაგიას რა კურს, კამერამ თარა ვიხმარო ფუსი და მიდი გაგზერო ამოიღე ους, დამ გაისიჯა ფულს, რაპერო დაეცი დაგედო კულს, ფარსი ხარ ფუსი თუ ფასი ბაბუს, მუსიკა შენშია ნაკლები გულს, ნიკოტინ, სექსის მერე ამაჭრი, შენ უბრალოდ მიყურებ და ასოსხლი, შენი ეგო ნაგებობა ნელავშლი, მადლობა თქვი საერთოდ თუ გადარჩი, რატო ამტკიცებრობითებზე ხარ მანიაკი, მანიაკი არა ხარ მუდლების გალიაკი, მუდლების ვენაც რო იყოს ყლეს ვერაც ცდები მაინც, და მაინც რატო მეტები, მე რა ვჩერდები, ყველა მახეს დავაფიჯე არსად ვეგები, რატო მედრები, რატო ეხები, ისეთ თემას სადაც გაგიჩერეს ენები, გინდა ჩემთან თამაში კამი, არავის მოთხოვო წამი, აგახია სახე თქვი მაცი არ გეწერა ძამი, არ იცით ტყუან მართალი, ამდენი მგლის ტყავში კრავი, ბოლოს რა გამოდის რავი, კამი შემოსდის და გზარი რო ძმაო ჩემო, ეგ გეწერა ჩემზე, ახლა ფაქტები მოფრინავს მზეზე, თუ გადის ვიღაცა ბეთლზე, რატო ჩაიჭვი მაშინვე და ითესე, შენ არავინ გიდგას უფანზე, ხარ თუ იურა უაზრო ჩარზე, ეს ჩათვალე წაგით ამაშე, ბოლო რაუნდები გადავდივართ ხუნაზე. Okay. კაი იყო, მომეწონა. ანუ შესარჩევში რაც ჩანდა მამას დუხი და რაღაცა ხოდი, ისევ ნარჩუნდება რა, ძალიან კარგად, ძალიან მუღამზეა, ხოძეა. ძალიან მომეწონა მართლა. ერთ-ერთი ნუ ფანჩები რაღაც ძალიან წარე და რაღაცა ისეთები არ იყო, მაგრამ რავი, საერთო ჯამში მომეწონა პირველი რაუნდი მამასი, პირველი გამოსვლის კოლაბაზე განსაკუთრებით. ნახოთ კამი რას იზავს. ბიტი ჩართე, ბიტი ჩართე. კამი ხოძე, ბიჟი. ბიტი ჩართე, ბიჭო. ეი. მიდი კამი. ჩემი სახელია ყველა მიცის ხო და ცოტა ხანი რო გადავდოთ ფიცი ბედზე გავიჩიტე სოკრატე და მე ვიცი რომ შენზე არაფერი ვიცი ხერხემალი რო გეწერან იქნე იმათ შესარჩევზე თქვი რომ ეგრე არის მე თუ მკითხავ ბიჭო მარტო ორი სახელი გიხდება ყლე და ხერხემალი პატარა ბიჭია ჰაიპი მოუნდა ზუსტად ვიცი მარტო ეგ უნდა კოა შეეშალა ისე გამოწერა პატენტი მეტმოსე თემუდან თითქოს ყველაფერი კარგად მიგდიოდა მაგრამ გაგეპარა რაღაც ხინჯი შენ რო შემოხედა მივხვდი ჩემი ყოფილი რო არ ყოფილა მთლად მახინჯი ჩემი სახელი რო გუდიდან ამოიღე სახეზე კაშა ეგონა რომ ვერაფერი შეატყვეს ნიჭიერი ბიჭია და მეცოდება და სამარხა და მეთის მერე ვერასდროს ვერ გამოიღებს ვიცი რო აქ. მოეწოწე უდიდესი იმედებით, მაგრამ უცებ ვაიმე რო ვეღარ ხედავ მზეს. ამ ყველაფერი ჯობია ისიც გაიხსენ რომ რუსთავიდან ამ წკრაიტო წამოგიღეს. ხო და ბიჭო ვისაც უნდა მოვიდეს ენამ არ გაგასწროს. შევას მოგცემ გაიქეცი ჯერა მისთვის გაქვს დრო. რუსთავიდან ბიძი შენ თუ ჩამოხვედი მარშრუტკით, იმ მარშრუტკას შევეცი რომელმაც შენ ვერ გაგასწრო. ეი რუსთაველი ბია იჯი ჩამოვიდა ხალხი კრინჯობებით არა ავსო. ბია იჯი თუ გონია თავი რუსთაველო ბიგი წვერი არ გამპარსო. ზუსტად ვიცი როგორ მიუდეკით ყველა ერთად ჩემთან ბეთლის მისიას. ზუსტად ვიცი ძმაკაცებმა და გარიგე შეაგირე კამი ბიძიას. თუ არ გაგიმართა მერე რა გაყვირეს ფანში წერერა. ეს ბეთლია შულო ხო და ყვირილი ჩემპიონატში ნუ აგერევა. გიგუნას აწყობს კამი დღეს ყელს თუ გამოგჭრის. რამე არ მიქარო თორე მერე შენ რა მოგჭრის. ჭრის და თან კერავს ისე როგორც უნდა, მაგრამ დონე უნდა დაგვანახო. მუსიკოსო ბიჭო მოცარს არ გაკადრებ ხო და დღეს მე უნდა გაგაბახო. სატრაბახო ბიჭი გაიჩიტა პირველად რო ამან მე გამდისა. რუსთაველი ბიჭი დავიჭირე ხო და დავში დამტირალი წყლისა პირსა. ვინ გამდისა კარგად გაარკვი ან და დააჭირე ენა კმილსა. თორემ ბავშვის გული გაიხევა კამინ ბასრი ენა თუ კი გადაგისვა. სწორედ ეხლა მივხვდი დრო რა უცებ გავიდა. სეზონში ბავშვი ვიყავი და ეხლა ბავშვი დამიდგა. შენი ვერსი მოვისმინე დიდი ვერაფერი. უფრო ბიძზე ყვირილია ვიდრე რამე შესამჩნევი. ხო და ამის მერე ბეტლის გარდა ცადე ყველაფერი. მთელი flow გთხოვს რომ აღარ დადო შესარჩევი. ცოტა გვიან მოიტანა ჩემო ლაინება, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. იხლა ხარ ბიჭო შენზე იმას ვერ ვიძახი რომ სანდრო აქ მეთქი გამასწროს. მე როდესაც ვერ მოვიგო ძალიან მაინტერესებს ამან ეგეთი და უნდა გააძროს. მოსეზღვა თუ ვერა იქნებ შუაზე ეს გაპო. ისეთი ვუნჯულა დასაყვარელი სახე აქ ვერ ვიქნები აგრესორი. მე აქ ემსის ველოდებოდი და რატო დამახვედრეთ ლუი ანდერსონი. პატარა ხარ ამიტომაც არ ვიკადრებ დღეს მე რომ ძალიან გაწამო. ჯერ ბეტლი უნდა მოგიგო როგორც საჭიროა მერე ბულკი გაჭამო. ჯერ ბავშვი ხარ გჯერა სასაული მოხდება. ვიტყვი სიგარეტს რომ ეწევი და სახლში მოხვდება. ჩემ წინ როცა დადგებიან უწევთ რომ დონე დადონ. შენ ხარ ერთადერთი რამ რაც უნდა გათიშოს ტატომ. ეი გახსოვდეს რომ ჰიპ-ჰოპი აყვანს გირწოვს. ჯერ ბეტლზე არ მოსულ ხარ უკვე წასვლა გიწევს. რუსთავიდან ჩამოვიდა მე რომ ბეტლი ვასწავლო. ეხლა მე განახებთ რუსთაველი როგორ უნდა აწამო. აჯობა ძალიან ანუ იმდენ მწარე ფანჩები ხო არ იყო რაღაცა ისეთი, მაგრამ ანუ იუმორი იყო ძალიან კარგი რა, მთელი რაუნდი გაბადრული მქონდა სახე მგონი. აი ძალიან კარგი და ესეთი სმუზი იუმორით მივიდა რა კამი. პლუს ფლოუები ყველაფერი კარგად იყო, ერთ ტექსტის შეშლა და ისეთები ერთ-ერთ ფასტ ფლოუში ერთგან შეეშალა მგონი და ეგ იყო და ეგ. ძალიან კაი რაუნდი ჩაატარა კამიმ, აშკარად რავი. აჯობა, მიუხედავად იმისა, რომ მამას რაუნდიც საკმაოდ მომეწონა. კაი. გადავიდეთ მოკლედ შემდეგ რაუნდზე, მამას მეორე რაუნდი ვნახოთ. და მამა გვაჩვენე. ტრეშ ბიჭო, თქვენი ყველაზე მაგარი ჩემთვის ტრეშ ბიჭო. გამიწვენი ფოკი და ვიღაც ხრე ბიჭო. ყველას გადავაკურთხე და უნდა ეჭიდო. ჩემი ფლოუ მასტერკლას ამბებს ბიჭო. ჩემთვის ყველა ბამბა MC არის ტრეშ ბიჭო. მიდი დაიწყე და დიმაგირთხავს ტეს ბიჭო. მთელი მონოჰოლი უკან გამანდეს ბიჭო. მე შევფერავ შენ კი ვერ მომაჭამ ხლეს ბიჭო. ახლა დაუდექი ყველაფერს. მეგრელები გაჯერებენ და ხავკელებ ტრებს. გუშინ ვიდე კილუარსაბი ვიწევარ დღეს. ფილდი ჩემკენ დაუმიზნეს კი არ მომართვეს. დამემალება ვინმე, გავიჭრები აქ წინ ხო. დემონი არის ჩემში, მინდა ჭერია ვიღო. კამი იდება მტვერში, ჩემი ერა დაიწყო. ხვრელი ვაჩინე შენში, მოგენატრება ის დრო. როცა იყავი ცალკე არავინ გაწუხებდა გახსოვს. შენნაირები არ მყავდეს, მე მაგიტო ვიკეთებ განდონს. ქუჩის შლილი ხარ იცი პროსტ გინდა და იმადებ პათოს. დაგშეგრავენ ორ წამში პროსტ არავინ გეხება ამ დროს. ვარ ბრუტალური MC, ამ დაბალ ღობეს ვესვრი. მე შენაირებს ვერჩი, ვარ ქუჩის სტილი მერჩი. შენ უბრალოდ არა განა, ვაგზალის განდაგანა. ამ პირთხამ თხარა და დათვი გამოთხარა. რატომ მოგიდგე რთულად, მე უკვე მოვიგე ფულად. ერთხელ ხარ შენ ფულად, ვიცხოვრებ შენზე მე ფულად. რატომ მოგიდგე მტრულად, როგორ იქნება მტერი ხარ ჩემთვის გავლელი ტიპი მორიგი რაღაც რეპერი. მიდი შეარჩიე წონა ფასტი არა რა თემაზე წერდი. მას მერე რაც ტოტოსთან მოიგო დადე მიკროფონი სულ გამოკლევდი. ბიჭამა შეგვიგრეს რაღაცა ჯგუფი ან კლანი ან დაარქვით ბენდი. მე შევეცი გაბოროტებულებს ბოროტი დავიბადე ხო დავწერდი. ამ ბინას სჭირდება მეტი ვიდრე ვინმე აპლოდისმენტი. ღამე მაჩრებს მენტი ბროს კი მოიღო რვიანი კენტი. კამი შენ მალე გაჩერდი სანამ მარტო ხმაზე დასველდი. მათ ცეცხლზე დააზღადენ კი ჩემ კიდე ხელი და ოთახში შედი. კამი დაწერა მეტი წერა მერე ანალიზა. მე შემი პასუხს nice და გონება გადაფრიზა. ვარ. ლირიკური MC. გაისრისა, ხარ უბრალოდ მონაყლის, თუ ძვირფასი მონა ლიზა. ჩაიღიმე, მიდი, ჩაიღიმე, მიდი ცუკნა. გავათენოთ გინდა 1 2 3 სუტკა. შენზე საწერად სულ არ მეყოფა რაუნდები. სიმართლე რო გითხრა და მეზარა განამსურდა. ახლა ერთმანეთს დავუწეროთ ეს რაუნდები. ჭამე ყველა MC ანუ კიდე გავსუქდები. შენ არ დაუგვიანო ამ დისებს პასუხები. შენაირებს მე სერიოზულად არ ვუდგები. დაშე ყველა დასელმა და გაჩვა თავზე ბავშვო. პანიმაც კი პირში მისცა მე რა შევთავაზო. შენი ჩასვლილი შავლები მე რატო გავაშრო. ახლა ჩაიჭვი და წადი მეტი არ მაბაზრო. კარგი იყო, მაგრამ რაღაცა აი განსაკუთრებული მომენტები და რაღაცები ვერ დავინახე დიდად რა. და პლუს რაღაცნაირად გონია რომ ბითები ან ძალიან სუსტია, ან რაღაც თითქოს ვოკალი ცალკე მიდის და ბითები ცალკე მიდის, ვერ მივხვდი რაღაცნაირი ბითებია. ხო, მამასაც შეეხება, რავი, პირველი რაუნდი უფრო მომეწონა მეტად, მაგრამ ნუ რაღაცა ძლიერი რაუნდი და რაღაც დიდი ფანჩები, იუმორი რაღაცა, ნუ იუმორი ცოტა იყო, მაგრამ დიდი ფანჩები და რაღაც არ იყო რა. ერთადერთი რაც შემოჩნია და უნდა გადაგიხვიოთ ეხლა. მოსკას რო უთხრა რაღაცა და იმათ რო გაწიეს ძმა. ეხა მოსკას უყურეთ. გუფიან კლანიან და არ გუდბენდი მე შევეცი გაბოროტებულებს ბოროტი. ხო, გამოდის წინ. ამ ბინას ჭირდება მეტი ვიდრე ვინმე აპლოდისმენტი. ღამე მაჩრებს მენტი ბლოს კი მომოიღო რვიანი კენტი. რუსიან და კვამ ეგრევე გაწიეს უკან. მეგონა დასარტყმად მიდიოდა. ოკეი, გადავიდეთ კამის მეორე რაუნდზე. ვაღიარებ გამაკვირვე კიდე წინ რომ მიდგე ხარ შენს მერეც გავაგზელებ წერას ჩემთვის პროსტა მძიმე ხარ მინდოდა პისტა ვინ მას დის ვისახები პისტა პისტაჩი ხედავ ამ კიბეზე ვინ ადის მე ყოველთვის ვარყავ მიზანში დატოვე მე ოთხ ფინალში თავი გეგონება სიზმარში იმ დღის დედას შევეცი მე შენ რო დგახარ ფინალში მოდი ვითამაშოთ თამაში და ფსონებს შემოვიდეთ თამაშს სახელად დავარქვი დღე როცა შენ მე მომიგებ მაგრამ სანამ დავიწყებ გაგაცნობ თამაშის წესებს ჩამოგითვლი დღეებს ეს რო ჩემთან მოგება შეძლებს შენ მომიგებ მაშინ როცა ენა ისი გამაღლდება შენ მომიგებ მაშინ როცა თაიროს ლო გამყარდება შენ მომიგებ მაშინ როცა კოვას თმები ამოუვა მაშინ როცა გუჩიტეც კარგი ტრეკები გამოუვა ხო და ვიცი დღეს აქ აპირებდი მე შეგეჭამე მოდი ნერვიულობა აშიებს ხო და ყლეჭამე ძალიან სუსტიც არ ხარ ვიცი მაგრამ ცოტა მემწარე მაგრამ რა ვქნა მწარე მიყვარს ხო და ისევ ყლეჭამე ეი სტაბილურობა როცა გაფურთხებს სახეში მიღვიძებ და მოსკა მეუბნება დილით ცუდი დღეების გაუთენდა ჯიმა დავისვენე კი არ დამეძინა მე ისე მოგვინა სფეროში და ვინა რის ის ვის დის კისრულობ და ვეღარ გამეჭიმა მარტო ხვირილი ხარ ვნახოთ რა მოგივა დღეს აბა ახტი იქნებ რამე ფანჩი ამოგივარდეს შენ რა უნდა წერო აბა ვნახოთ რა გიწერია მე ისეთები ვწერე შვილო შენ რო ჯვარი გწერია წერა ხარ შენ ჩემი ხო და დღეს ვიცი წერა აგიტანს აქ არ მოკვდე გეხვეწები თორემ შენ რა გაგიტანს მოგება კი არა შენ საერთოდ ვერ დამაბრკოლე მოსაწევი არ მომიტანია და გაბოლე მარტო წონა იმატებს მაგრამ დაბალია დონე ჩემი ხერხი ჭკუიჭრის მაგრამ არ მაკლია ღონე ტყუილია ჩემზე ყველაფერი რაც მოიგონე თუ ჩემზე შავი ტიპი ხარ ჩათვალე მე და გიმონე ბეთლებზე ნუ ღამეხები თორე ჩაგდე ფაიფში ყველა მიცის ტაქსის ფული და მაყვედრე ლაიფში ნუ გაიტყვი ყლეობებს იმედი არ ქონდეს ფანის შენც ვერ გიცავენ როგორც ომეგა ვერ იცავს ბანის ეი შენ ვერ გაიგებ რა მინდა მე ჩემი ანარეკლს გავიწამე მერე დავაფასი ავიყვანე სამდე ზოგჯერ დავიყვანე მიწამდე ბევრმა ცადა მაგრამ ვერ გაკაჩა მერე ვეღარ მომყარა მიწამე შენ თუ ელოდები როდის გავჩერდები მაშინ იდექი და მიცადე ისეთები ვქენი მონოჰოლს ავხადე ჭერი მე ვარ ცუდი ფაკუსნიკი ხერხემალი გადავჭერი არ ხარ მტერი ხვდები რატომაც ხარ ამბიციური ხვას რო არ მოგსამე გთხოვ რო არ შეჭამო ჟიური მორწმუნე შენ არ იქნები საიდუმლოს გავამხელ არა რა სისულელეა მარხვა შენ არ დაარღვევ არ მოგეწონება შვილო ვიცი შენი ბოლო ფორმა შენ თუ მემჯობი ხარ მთხოვან შეცეს მთელმა მონოჰოლმა 16 წლის ბიჭი ნაწილებად დაიყავი შენ ხარ ბავშვი ოღონდ განდონა და თავი დაიცავი კამი ასაკზე ღადაობებით რატო შეიყე სოსკა გააგდო პირიდან მაგრამ შერჩა ჩემი ყლე ისე ვიზავ რომ ამ ბეტლის მერე მყარად აღარ იდგეს რუსთავიდან პროჭის ძეგლი რომ აიღეს აქ და მიდგეს. ისევ თავის სტილში ძალიან კარგი იუმორით, კარგი ფლოუებით, კარგი ტექსტით არაჩვეულებრივი რაუნდი იყო. ორივე რაუნდი კამისია უკვე რა მესამეში რა უნდა ქნას მამამისეთი რო რა ვიცი ბეთლი მისცენ არ ვიცი. მაგრამ აშკარად ორივე რაუნდი კამისი იყო, ძალიან კარგი რაუნდები იყო. ნახოთ აბა მე ბოლო რაუნდში რას იზავს მამა. ჩემი თემა მიმხავს, მე წაგეთამაშე და გავაკეთე mic drop. რაც დაგინდა შენ გეყო, მე გიკეთებ KO-ს. მე ბინძური მაქვს flow, ვაფშე არ ვუყურებ დროს და ყველა ბიტი უტყანი აღარ ვიღებ ამათ calls. მე მაშინ ხლეს მოვიჭრი, როცა რეპი წახვალ შორს და ყველა შენი punch აგერ წამომეწიოს. ამ ბინდარსა გადევს კინა თავზე, მე ვაჭერ მუდამ გას, აღმოსავლეთ დასავლეთი მუდამ ხაზზე. შენ ემტერები ვის, თუ მოგაჭირეს ტრაკზე, მე ნაბუზარი ენა მაქვს, გაიყინე გამოსხვრით და მაგიდაზე. გაიყინე როგორც ყველა წამოწყებულ ბივში, ვისაც ჩაუწერე შენი ჭკუით ძალიან თესლით ისი. ჯერ ხეზე მოგასხეს და გათრიეს ლოგიში, რიკოც იქიდან და აქედანაც გაქრევინეს ბისი. აქედანვე შევეცი ყველა შური ამ ბოღმას, მაგრამ შვილო არასოდეს გადახვიდე ნორმას. არასდროს უკბინო იმ ხელს, რომელიც შენ გაჭმევს, ანუ არასოდეს უღალატო ძაღლურ მორალს. შენი ჩაჭმული ამბებიც კამი კარგად გვახსოვს, ასე როცა ბაზრობდი და ჯუმადი ხურებდი ტაკოს. დატაკება უნდო და დაღიბზე დამეტაკოს. ახლა დაბრუნდი ყლეობა გაურითმე ბანდოს. უკეთესად ვებავდი როცა ვიყავი ჯუჯებში, შენ ჩიპის ფუსი ხარ და ჩამი ჩეკი უბეში. კამი 24 არა ხარ მეზობლის დუბეში. ხარშავებში პირველ ფლოუების ქურდებში. გადაშალე წიგნები და წაიკითხე მეტი. ალბათ გინდა კამი რამე ჭკვიანური მითხრა, მაგრამ არ ჭირდება მაგას ეს რეფერენსები. რომ უდამ იქნები ქუჩის გაჭყლეტილი ვირთხა. ტიპმა წონაზე უწერა და ჰას რაუნდები, მე რას დამიწერდა უკეთეს რაც უკვე ამსენია. შენ მაშინ გარებ PVP-ს რო აუდგები, უკეთესი პანჩები ჩემზეც მაგაცებს გაუწრია. შევიცვალე რაკურსი და ისევ დაბრუნდები, გავიგე შენზე რომ ბუჩუს გემო უკვე გაუგია. არავინ დამეტაკოს გამიწმინდე დაურები, ისეთ ეს ლიხმა მაქვს სულ რო არ ვიბაზრო წაუგია. ხარში პრიმატივი კოდი 1-დან 8-მდე, ანუ რამდენჯერ გაგარტყი ბოლო ამას უთქვამდე. მე მარტო მინდა ვიჯდე და ამ ემსებს ჩამდე, ხომ იცი ჩაეტევით ადგილი და რუბანდამდე. კამი ბევრი ფანი ყავს არ დაუხამდე, ერთ ქვაბში მოიხარშეთ მალე ჩახვალთ ერთ აზრამდე. ბოლო რაუნდში რა ემოციაც ჩადე, მაგის ნახევარი აიღე უკან გაჯობა ცადე. ბოლოს მთელი ბინა ჩემ სახელს იყვირებს, ამ უაზრო რეპერის სახეზე დავტოვებ შვილებს. მე ვარ მამიკო რომელიც გაგებინებს, რომ დაუხარო თავი მალე სანამ გაღებინებს. ეს უკვე მოკვდება და არავინ იტირებს, ის დასამარდა იქ სადაც მამა მედიტირებს. ვარ ერთადერთი მამიკო ამ ბინის შვილებს, მოვუწოდებ სეზონს გავუკეთებ კიდევ ქილებს. მგონია რომ ამ ფლოუზე უკეთესად იჯდა მამას ხმა ზოგადად და სტილი რა. უკეთესი მოძრაობები იყო და უკეთესად როგორ ვთქვა, დააჯდა ეს ხმა ბიტს და ფლოუს. სხვა მხრივ რავი მეორე რაუნდს მგონი ჯობდა, მაგრამ ეტყობა მამას რომ იმდენად გამოცდილი არ არის ამ ფლოუების ცვლილებაში ან რაღაცა გადასვლა გადმოსვლებში და ასე შემდეგ რა. მაგრამ ნუ მართლა 16 წლის არის ეს ბიჭი, არ ვიცი დამიწერეთ კომენტარებში, ვინ უშვებს 16 წლის ბავშვს ბეთლს, არ ვიცი. ანუ თვითონ საბეთლაოთ რა, იმიტომ რომ რავი, არ ვიცი ეს არ არის გონი ლეგალური. მაგრამ 16 თუ არის მართლა, რავი, უკვე კარგი დონე აქვს და ძალიან განვითარდება ეს ბიჭი ჩემი აზრით რა. ნახოთ კამის ფინალური რაუნდი. Jesus! და კამი როგორ დაჯდება ამ ფლოუზე, ამ ბიტზე მეტეს. რაუნდში რაც გებაზრებ ნახოთ რა გაიგე, დიეტაზე მყოფო ბიჭო ვერაფერი გადაიღე, ან აიღე თავზე ხელი და ხვირილი ატეხე. ფუმფულას ათამაშო ხარ, მაგრამ მაინც გახტეხე. რა სტატუსითაც დავიწყე ისევ იმას ვინარჩუნებ, როცა მოვინდომე ბიჭო შენ კი არა ბიცვა ჩუვებ. თავი მომაბეზრე ვერ ხარ კარგი გამგონი, ეს ბეთლია კაპეზე არ დაგივარდე საპონი. ეი მასწავლესაც არ გეკუთვნის არ შეგერგება, შენ ჩემპიონიც რომ გახდე კამარი არ მოგერგება. ჭამე რამდენიც გერგება, წართმევა არ მომბეზრდება, დება ნელ-ნელა 16 წლის ბავშვი აქ ვებერდება და კიდე მტკიცად ვარ ხვდება, გაიგო კამის შეხვდება, მკივნეულია საქართველო რამდენი ხლე გეზრდება. ეი მომაქვს დღეს, მომაქვს დღეს. ჩემი არის ბედი ხო და მომაქვს დღეს. ჩემი არის კამარი და მომაქვს წელს. თუ კი რამე დავაკელი ორ მოხდებ. კარგი არაფერი გელოდება კბირდები. შერეკილიც რომ იყო შენ მაინც ვერ გაფრინდები. ერთი შანსი ჩემთან მოგების გაკიდერო. ჩემთან საბეჭლაო ტექსტი ისევ მე დაგიწერო. ხო და უთავ მოყვარეო ხარ თუ კიდევ აქ გეხარ. დაჟე შენი ბრმა ნაწლავიც ხედავს როგორი ყლე ხარ და ეხზე ლოხი ვით გეხარ და ხავს იქ ჭირდება შენ აქ რომ მოეჭიდო რაღაცა საქედან ვერ წახვალ ვერსად. სანამ მე არ ვიტყვი იმდენს რამდენიც მომინდება. ჩემი წონა სფეროში შენისა სწორზე დიდდება. მე მექსიკელის ვიძე ხო და ოლაკებასა. აგირჩიეს ისეთი ბითი რომ კარგად გებაზრა. ამდენი ძლიერი MC მე კი რაღა შენ გეცი. 16 წლის თუ ხარ არა შვილი რა შენ შეგეცი. შენ რა უნდა დამიწერო ვიცი სხვისგან გადაწერ. რადგან რუსთაველი ხარ ეგ არ ნიშნავსო კარგად წერ. ძალიან არ გასაზიზღრება შეგაზიზღო ქართული. თუ გინდა გავჩერდე თქვი ჰიდროელექტროსადგური. შენი ვერც ერთი ჰიპ-ჰოპ ტრეკი თუ კი ვერ გავარდა. წადი ფანოხს მიაწექი ავა დავარავა და ანდა დღეის მერე PVP-ზე გული დაგსხდება. მერე ახალი დისი ჩაგვიწერე შენ და მასტერმა ტექსტით. კაი ხერხემალო რატომ არ ხარ PVP-ში? ხერხემალო მოდი გაჩუმდი და ნუ შეგვეცი. შარო საიდან მოხვედი ან საით მიდიხარ? აქ სულ ყველა კამის ხვირის შენ ხლეზე გვიდი ხარ. ფულის სუნიეცა უნდა კამარი. როგორც ყველა რუსთაველს ხომ მასაც უყვარს თამარი. კეტყვი რაც არ უნდა გააკეთო ჭკუა გასწავლო. 6-ის მერე არ გარებო 7-ის მერე არ ჭამო. კამის როცა შეხვდა იცოდა კაიჩიც დაიჭერდა. რეპერობა უნდოდა და მერვე მილში გაიჭედა. სფერომ ბევრი დაკარგა და უნდა მოგიყვე კოა. 3x მოკვდა ეხლა 3XL-ის დროა. დავალებას გაძლევ რას დაგმართე სხვებსაც უთხარი. ვერ გამსებით სანტებო აქ მე ვარ ვიწრო ბუხარი. მოდი სხვა დროს მოგიყვები დღეს შენ გარშემო რაც მოხდა. კოაზარი და რეკე რომ მიხვდეს გაკვეთილი მორჩა. ჩემ ბინძურ ლაინებზე ლაპარაკით აქ არავინ შეიყოს. ისეთი წმინდა ვარ შემიძლია ხელგაშლილმა ვუყურო რიო დე ჟანეიროს. 3x მოკვდა 3XL-ის დრო. ძალიან ლაინი იყო. ისე, იმენა კარგად ზის, კარგად მოზადებულია, ძალიან კარგი ლაინები აქვს, ნუ იუმორის მხრივ გულისხმობ რა. მიუხედავად იმისა, რომ მარტო წონაზე რო გადაობენ ხოლმე ძალიან მედებილება, კამი იმდენად კარგად აკეთებს, იმდენად კარგი იუმორით, რომ რავი, კიდე ის რო იყო პირველ რაუნდში იყო მგონი, რამე არ მიქარო შენ რა ამოგჭრისო და ეგეთი რაღაცეები რა. ძალიან კარგი ბეთლი იყო. მამასგან მეცველოდი, მაგრამ რო დავფიქრდეთ და 16 წლის თუ არის ბავშვი, რავი, საღოლ, უკვე ძალიან საღოლ და კარგად იყო მომზადებული, ნერვიულობაც რაღაცეები დარწმუნებული ვარ ქონდა, მაგრამ არ შეიმჩნია. ვინ მოიგო მგონი აშკარა, მეც ვნახე უბრალოდ რაღაცა ერთადერთი პოსტი შემხდა, სადაც ვნახე, რომ კამი მოიგო და ჩემი ერთ აშკარა იყო ეს გამარჯვება, კი მართლა, მაგრამ ისეც არ იყო, რომ აი რაღაც ძალიან ცუდად გამოვიდა მამა რა. ანუ საკმაოდ კარგად გამოვიდა, ძალიან კაი ბავშვია და ძალიან დიდი განვითარება ექნება დარწმუნებული ვარ. კამის კიდე GG გამოცდილი არტისტია და ერთ-ერთი ყველაზე დიდი კანდიდატი ალბათ ამ სეზონის ჩემპიონობის რა. ეგ არის და ეგ მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ და შევხვდებით ნახევარფინალურ რეაქციებში. კარგით.